ლეიბორისტული პარტია კონსტიტუციური შესწორების ინიციირებისთვის საჭირო ხელმოწერების შეგროვების პროცესში ჩაერთო. Რამდენიმე წუთში ქრონიკაში. Педагогებისა და მასწავლებლობის მსურველთა რეგისტრაცია საგნის გამოცდისთვის უკვე დაიწყო. $1 ოფიციალური ღირებულება $2.38 თეთრი გახდა. Საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე ახალამებს სოფოცერცვაძე გაგაცნობთ. Დახლობით საღამოს 7 საათზე შარტავა 19 ნომერი ბინის მოსახლეობამ საპროტესტო აქცია დაიწყო. Ადგილობრივი მაცხოვრებლები მშენებლობის დაწყებას აპროტესტებენ, რომელიც მათი თქმით უკანონოდ მიმდინარეობს. Მოსახლეობას მშენებლობის ნებართვის კანონიერებაში ეჭვიეპარება და აცხადებენ, რომ სიმართლის დასადგენად სასამართლო უწყებას მიმართავენ. Გთავაზობთ კომენტარებს, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ჩაწერა. Ეს ადგილი მთელი ქალაქის არის, მთელი საბავშვო ბაღის ბავშვები. იქეთ აი ისინი დადიან მაღაზიებში, გადადიან, გადმოდიან. ამას სარგებლობს უყველა. ჩვენ ბილიკია, ეს ტროტუარი ბილიკია, ბილიკი ქვია ამას. ჩვენ მოძრაობთ ამაზე და გვართმევს ბინაში. 99 ოჯახი ცხოვრობს და არის რა ქვია? წინააღმდეგო. მთელი კორპუსი და ცხოვრობს პატარა ბავშვი და აი ახლა მეორე სასულზე ბავშვი ძინავს ამ წუთში, როდესაც ძინავს. და მუშაობს ტრაქტორი. და ეს კანონდაშებულია, ეს კანონიერია? მიწაზეა ლაპარაკი აქვს სხვა არაფერი. ეს არის გამიჯნული, ეს არის კოოპერატიული ბინა, ეს არის ჩვენი საკუთრება და ჩვენი საკუთრება იყიდა ლიაშვიბიძემ და ეს ქვეყანა თუ ჩალით არის დახურული გვითხარით, მარტო არჩევნებისთვის თუ ჭირდებით ჩვენ სახელმწიფო და მაშინ გვითხარით აღარა ვარ საჭირო. Შარტავას 19 ნომერი ბინის წინ საპროტესტო აქცია ამ დრომდე გრძელდება. Ადგილზე ქრონიკის კორესპონდენტი თამთა ცირამო აიმყოფება. Თამთა, მოგესალმებით და გისმენთ. დიასოფო, მე ახლა ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე მიმყოფები. შარტავას ქუჩის 19 ნომერი ბინის მიმდებარე ტერიტორიაზე უამრავი ადამიანია შეკრებილი. აქ მობილიზებულია საპატრულო პოლიციაც. შეკრებილები აპროტესტებენ აღნიშნულ მისამართზე მშენებლობას. სიტუაცია კი მას შემდეგ გამწვავდა, რაც ადგილზე გამოჩნდა მძიმე ტექნიკა და საძირკვლის გათხრა დაიწყო. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პრობლემის შესახებ უშუალოდ ადგილობრივი მოსახლისაგან მოვისმინოთ. ნაირა, რამდენი ხანი არსებობს ეს პრობლემა, რო გითხრათ და ვის საკუთრებაშია არსებული მიწა? ეს პრობლემა უკვე 4 წელიწადზე მეტია, რაც გრძელდება. 4 წელიწადია სასამართლო პროცესები მიმდინარეობს. მიწა გახლავთ გამიჯნული მოსახლეობის მიერ, იმიტომ რომ ეს არის კოოპერატიული, ანუ ამხანაგური ბინა, რომელიც კომუნისტების დროს თითოეულმა მოსახლემ თავისი ჯიბის ფულით აიშენა და სახელმწიფო არ იყო მასში ჩარეული. შემდგომ განვითარებული მოვლენების შემდეგ გამიჯნულია მიწა, ამ ქალბატონის საკუთრებაში არ არის და ეწინააღმდება თითოეული მოსახლე, რომ არ მოხდეს უკანონო მშენებლობა. გარდა მაგისა, ეს არის ცენტრალური მოედანი, ისტორიული მოედანი, შარტავას მოედანი. ისტორიული მეორე მხრივ იმით, რომ ივანიშვილმა აქ გამართა საარჩევნო კომპანიის დროს თავისი მიტინგი. შეგიძლიათ გითხრათ, ვის საკუთრებაში არის აღნიშნული? მოსახლეობის, ამხანაგობის, კოოპერატიული ამხანაგობის. გაგრძელებთ თუ არა პროტესტის გაგრძელებით? ნამდვილად გავაგრძელებთ თითოეული ჩვენგანი. თითოეული მოსახლე კი არა მარტო ბინისა, ბინის შიდა ეზოში მდებარე ბაღის მშობლებიც. თითოეული ბავშვი აქ შემოვლითი გზით უნდა მივიდეს, წვიმიან ქარიან ამინში, გაირთულონ ყველაფერი, საავარიო სიტუაციების რაოდენობაც გაიზრდება აუცილებლად. იცით, ცენტრალური მოედანია, ტრანსპორტი თბილისში მიმავალი აქ ჩერდება, ყოველდღიურად დილით განსაკუთრებით დიდი პრობლემაა, საპატრულო პოლიცია ყოველთვის დგას და აწესრიგებს ხოლმე და ამას ახლა ეს მიშენებაც რო დაემატება, წარმოიდგინეთ რა სიტუაცია იქნება. ურმისი მადლობა, ქალბატონო ნაირა. ახლა ჩემს ირგვლივ, ჩემს გვერდით იმყოფება რუსთავის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ლევან კუპატაძე და აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით ახლა ის თავად მოგახსენებს პოზიციას. ბატონო ლევან, ამ საკითხთან დაკავშირებით რას ფიქრობს ქალაქის ზედამხედველობის სამსახური? მოგესალმებით. პირველ რიგში აღნიშნულ სამუშაოებზე მშენებლობის ნებართვა წინა ხელისუფლების დროს გაიცა. შემდეგ ამას მოყვა ხანძლივი სასამართლო დავები კორპუსის მაცხოვრებლებისა და მფლობელებს შორის. როცა ჩვენი გუნდი მოვიდა თვითმართველობაში, ჩვენ დიდხანს ვიკავებდით თავი ხელახლა მშენებლობის ნებართვის
გაცემისაგან, მაგრამ შემდეგ სასამართლო უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება გახდათ ასეთი, რომ დაევალა მუნიციპალიტეტს აღნიშნული სამუშაოებზე მშენებლობის ნებართვის გაცემა, ჩვენ რა თქმა უნდა კანონის წინააღმდეგ ვერ წავიდოდით. შესაძლოა როგორც რუსთაველ მოქალაქეებს ჩვენი სუბიექტური აზრით არ მოგწონდეს ახლა აღნიშნული ვიზუალი და მშენებლობა, მაგრამ კანონის წინააღმდეგ ვერ წავიდოდით. თუმცა მე ფლობ ამ ეტაპზე ინფორმაციას, რომ გამოიკვეთა ახალი გარემოებები და მიუხედავად იმისა, რომ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება აქვს მიღებული, სასამართლოში კვლავ შეუძლიათ მოქალაქეებს საჩივრის შეტანა, ეს უკვე რა თქმა უნდა მათი უფლებაა და ვერავინ შეეწინააღმდეგება. ამ ეტაპზე კი ჩვენ ამ შენებლობას ვერ ვაჩერებთ, იმიტომ რომ კანონის წინააღმდეგ ვერ წავალთ, როგორი შეხედულებაც არ უნდა გქონდეს ჩვენი მოქალაქეობრივი. ეს არის ჩვენი პოზიცია. დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ აღნიშნული პრობლემით მოსახლეობა საპროტესტო აქციას უკვე 3 დღეა მართავს და პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში, როგორც აკაცხადებს, საპროტესტო აქციები გაგრძელდება. დიდი მადლობა თამთა. პირდაპირ ეთერში ქრონიკის ჟურნალისტი თამთა ცირა მოსაუბრობდა. და დღეს ხო ახალი ამბები: საქართველოს ლეიბორისტული პარტია კონსტიტუციური შესწორების ინიციატივისთვის საჭირო 200,000 ხელმოწერის შეგროვების პროცესში ჩაერთო. შესწორება, რომელიც საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის მიერ არის მომზადებული, მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას ითვალისწინებს. რუსთავის საკრებულოს წევრმა ლეიბორისტული პარტიიდან კობა ჩალაძემ დღეს მოსახლეობისგან ხელმოწერები მესხეშვილის ქუჩაზე შეაგროვა. ჩვენ ვაპირებთ ახლა რუსთავის მოსახლეობას გავაცნოთ, ეგერ გვაქვს ჩვენ ბლანკები წამოღებული და შევავსებინოთ ესენი. მე მგონი ხალხი ძალიან აქტიურად ჩაერთვა ამ საქმეში. პედაგოგებისა და მასწავლებლობის მსურველთა რეგისტრაცია საგნის გამოცდისთვის დღეიდან დაიწყო. რეგისტრაციის გავლა ელექტრონულად სპეციალურ ვებსაიტზე იქნება შესაძლებელი. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, გამოცდაზე გასვლის უფლება აქვს პრაქტიკოს მასწავლებელს, ბაკალავრის და მაგისტრის მქონე პირებს, ასევე იმასწავლებლობის მსურველ კანდიდატებს, რომელსაც დიპლომის საფუძველზე მინიჭებული აქვს მასწავლებლობის უფლება. გამოცდების სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ საგნებში ჩატარდება. აღსანიშნავია, რომ 2016 წლიდან პედაგოგებს საგნის გამოცდის ჩაბარების შესაძლებლობა წელიწადში 2 ჯერ, სამთარსა და ზაფხულში ექნებათ. რეგისტრაცია დაიწყო დღეიდან პედაგოგებისათვის და მასწავლებლობის მსურველთათვის, რომელიც 16 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება. მასწავლებელთა მსურველებმა გარდა ონლაინ რეგისტრაციისა, რესურცენტში უნდა წარმოადგინონ პირადობის მოწმობის ასლი და დიპლომი ნოტარიულად დამოწმებული. $1 ოფიციალური ღირებულება, $2.38 თეთრი გახდა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა, რომლის მიხედვით ეროვნული ვალუტის კურსი დოლართან მიმართებაში 11 პუნქტით გამყარდა. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსის თანახმად ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებაშიც გაუფასურდა. კერძოდ, დღეიდან 1 ევროს შეძენა 2 ლარად და 67 თეთრად იყო შესაძლებელი. $1 გახლდათ $2.48. 57 თეთრი. დღეს არის $2.38 თეთრი დაახლოებით. ბანკებთან ურთიერთობა აქვს, ხალხს ფული აქვს შესატანი და ძალავონებურად ყიდულობდნენ, ისეც ყიდულობდნენ, მაგრამ შედარებით რო გამყარდა ლარი წინა დღეებთან შედარებით, რა თქმა უნდა, უფრო იმედიანად არის ხალხი. წმინდა ინოს სახელობის სამლოცველოში არქიმანდრიტი მიქაელის სულის მოსახსენებელი პანაშვილი გადაიხადეს. ღვთისახურება არქიმანდრიტის შვილმა, მამა სერგიმა ღავლინამ. ტაძარში მოხდა ჯვრის კურთხევაც, რომელიც მამა მიქაელის ხსოვნის საპატივცემულოდ სამლოცველოს მრევლმა შეწირა. მიქაელის არქიმანდრიტის წოდება 1996 წელს მიენიჭა. მოგესწრებათ, რომ 10 სექტემბერს გარდაიცვალა არქიმანდრიტი მიქაელი და ჩვენმა მრევლმა, ჩვენმა მეგობრებმა გადაწყვიტეს მისი ხსოვნის საპატივცემულოდ დაეკეთებინათ შესაწირი ჯვრის სახით. და აი დღევანდელ დღეს სრულდება მათი სიტყვა. იკურთხა მამა მიქაელის საფლავისთვის ჯვარი და მასთან ამის შესაბამისად გადავიხადეთ პანაშვიდი და მამა მიქაელის ლოცვა შეგვეწიოს ყველას.
მითები და რეალობა ევროინტეგრაციის თაობაზე პროექტის ფარგლებში დღეს მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა. სემინარის ფარგლებში ევროკავშირისა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულების თაობაზე სამინისტროს წარმომადგენლებს ადგილობრივი თვითმართველობისა და ფერმერებს შორის დისკუსია გაიმართა. ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის პერსპექტივები და წესები, ეკონომიკური ურთიერთობები, თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობები, რეფორმები სოფლის მეურნეობის სფეროში და სურსათის უვნებლობის საკითხებში. ამ და სხვა თემებზე დღეს მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმსჯელეს. ევროატლანტიკურ საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატისა და აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის ორგანიზებულ შეხვედრაზე ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა და ფერმერებმა ევროკავშირში გაწევრიანების შემდგომ არსებულ სიკეთეებსა და პერსპექტივებზე დეტალური ინფორმაცია მიიღეს. შეხვედრის მიზანია საქართველოს რეგიონებში ავამაღლოს ცნობიერება საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის შესახებ. ერთი წლის წინ ხელი მოეწერა ასოცირების შეთანხმებას ევროკავშირთან, რომელიც ხსნის ევროპულ ბაზარს ქართული პროდუქციისათვის. ხდება ტარიფების გაუქმება, ასევე ყველანაირი ბარიერების აღმოფხვრა. ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის ეროვნული უმცირესობების საკითხი და კერძოდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ამ დისკუსიის, ალბათ უნდა იყოს ანტიდისკრიმინაციული კანონი და მისი აღსრულება და კერძოდ ის, რომ ასოცირების ხელშეკრულებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს თანასწორობის საკითხს. სემინარში მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციების თვითმართველობის წევრებისა და ფერმერების განცხადებით მსგავსი ტიპის შეხვედრების საომალო თქმეითი ნაბიჯების გადადგმისთვის მნიშვნელოვანია. ფერმერების აზრით სავაჭრო ურთიერთობების გამარტივება მათ საქმიანობას სტიმულსა და ხარისხიანი პროდუქციის წარმოების საშუალებას მისცემს. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, როგორც ჩვენი ახალგაზრდებისა და ასევე მარნეულის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ამ თემის შესახებ. საუბარი არის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე, თავისუფალ სავაჭრო ვაჭრობაზე, რაც უდაოდ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისათვის. ევროინტეგრაციის საკითხებზე სემინარის მსმენელებს შეხვედრის ბოლოს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. მარნეულის მუნიციპალიტეტში პროექტ თემისა და ადგილობრივი თვითმართველობის თანამშრომლობა სოციალური ბიუჯეტისთვის ფარგლებში მრგვალი მაგიდის ფორმატით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანს კონკრეტული თემის საჭიროებების განსაზღვრა და არსებული პრობლემური საკითხების გადაჭრის გზების დასახვა წარმოადგენდა. შეხვედრას გამგებელი მერაბ თოფჩიშვილი ადგილობრივი თვითმართველობის ხელმძღვანელ პირებთან ერთად ესწრებოდა. თანამშრომლობა ფოდიტასო აქტიური თანამშრომლობა აქვს ძირითადად ახორციელებს სხვადასხვა პროგრამებს სხვადასხვა თემებში. აქ არის ლაპარაკი გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით, ასევე აი პრობლემებთან დაკავშირებით, რაც არის ამათოვიმ თემში და შემდგომში მიმდინარეობს მათი კონტროლი მუნიციპალიტეტის მხრიდან. და ეს ურთიერთ თანამშრომლობა გვაძლევს იმას, რომ ესენ უშუალო კონტაქტები გააჩნიათ უშუალოდ მოსახლეობასთან, წამოწეულებთ პრობლემები, რაც აქვს ადგილზე მოსახლეობას, მოვალთ მუნიციპალიტეტებს, ხდება ჩვენთან შეხვედრა ამ პრობლემების გარჩევა, შეფასება და შემდგომში გადაწყვეტა. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ის, რაც შეუძლია მოსახლეობას გააკეთოს თვითონ, არა ორგანიზებულად გააკეთოს თვითონ. აი მაგალითად აქ იყო ახალგაზრდა ადამიანები სოფელ გულბახიდან, რომელსაც მინიმალური ჩვენი გრანტი ყოფნით იმაზე, რომ გააკეთონ შესანიშნავი საბავშვო მოედანი. საქმეც ეს არის სწორედ, რომ სახელმწიფო პოლიტიკა ესეც უნდა იყოს, რომ მუშაობდეს თემის გაძლიერებაზე თემისვე ხელით. ხოლო რუსთავის ისტორიული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში ამირან ივანიძის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. დამთვალიერებელს მხატვრის მიერ შესრულებული ფერწერული ტილოების, ნატურმორტისა და პორტრეტების ნახვა საღამოს 5 საათიდან შეეძლება. მუზეუმში ხვალ 25 ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი. ღონისძიება რუსთავის კულტურის სახლის ინიციატივით და მხარდაჭერით ტარდება. ნახატების დათვალიერება ნებისმიერ მსურველს 2 დღის განმავლობაში შეეძლება. წარმოდგენილია 25 ფერწერული ტილო, მათ შორის არის თემატური ჟანრის ტილოები და განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი რეალისტური ნატურმორტები. გამოფენა გაიხსნება 5 საათზე და დასრულდება 2 ოქტომბერს.
საკალათბურთო გუნდმა რუსთავმა კარიდაც ტიტანები დაამარცხა. გამარჯობა რუსთავალმა კალათბურთელებმა 19 ქულიანი სხვაობით მოიპოვეს. მიხაილ ბერუაშვილი შეგირდები შაბათს კავალასთან გამართავენ მატჩს. მანამდე კი რუსთავლის სპორტსმენები კიდევ ერთ ამხანაგურ თამაშს ჩაატარებენ. ქრონიკაში უცხოთ ეს ახალი ამბების დროა. Თურქეთის უსაფრთხოების ძალებმა ერაყის ტერიტორიაზე ქურთების მუშათა პარტიის 30-ზე მეტი მებრძოლი მოკლეს. განცხადება თურქეთის პრეზიდენტმა გააკეთა. პრეზიდენტის თქმით მსგავსი ოპერაციები მომავალშიც გაგრძელდება და ქურთების სამხედრო შენაერთები საბოლოოდ დამარცხდებიან. თურქეთის სამთავრობო ავიაციამ ქვეყნის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილსა და ჩრდილოეთ ერაყის მთებში ქურთის სამხედროების პოზიციებზე საჰაერო დარტყმებიც განახორციელა. ქრონიკაში ამინდის დროა, ვნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. ტალკაში დღეს პლუს 20 გრადუსი იქნება ღამით, 9 თეთრი წყარო, 22 ფიქსირდება დღე 18 ღამით. დმანში პლუს 22 იქნება დღეს, 7 გრადუსი იქნება ღამით, ბოლნისი პლუს 26 დღეს, 15 გრადუსი ღამით. მარნაულში პლუს 27 გრადუსამდე გადაგება დღე, 17 იქნება ღამით, თბილისში 28 დღეს, 15 ღამით. გარდაბანი პლუს 28 დღეს 18 ღამით რუსთავში. ასევე 28 გრადუსი ისე იქნება დღე 18 ღამით. ქრონიკა ამ ინფორმაციებით დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.